საუკუნეთა ნატანჯი დუმს საძვალეთა განცდა, არტანუჯსა და ოპიზძას დოლის ყანას და ხანძთას. ქართული მიწა მძევალი შემომნახველი განცდა, მდუმარედ კივის ნამაზზე ეს ხმა მეცხრეცას ასცდა. სულებმა დაიწყო სიმწრისგან ტყვეობისაგან დახსნა, სხვა ამ ფაქტს რა გზას მივუჩენთ, სხვა რა ამის ახსნა. როდესაც ტაძრებს წყალს შიგან ვხედავთ ნატანჯს და დამხრჩვალს, როცა ქართულ ჯიშს ხავსს ვკიდებთ სულსა და სხეულ გამძვრალს, როდესაც ღალატს ვიხსენებ და აშოტ დიდის განცდას საკურთხეველში მკვლელობის როგორც შესაწირ ბატკანს, გულის დაგლეჯვის ხმა მესმის. საშველად არ ვთვლი არც რას, თითქოს ტკივილი კი არ მკლავს, ყორანი ბრჭყალით მკაწრავს. როდესაც მკლავმა ურჯულომ ვენახი ძირში გასხლა და მათი ძალმომრეობის სურვილი კვლავ ვერ დაცხრა. დრომ მაინც ვერ გაიმეტა მიწის ტაძრისგან დაცლა, დაჭრილ ლოდებად აცოცხლა ოშკი, იშხანი ხანძთა. წლებია ცდილობს მავანი ამბის უკუღმა ახსნას და ქართულ მიწის თავს ზედა გრძელდება ლაფის დასხმა. რაკი საფლავში მომთმენნი ვერ ხედვენ სხვა გზას, სხვა ხსნას. ძვლებმა დაიწყეს სამშობლოს ტყვეობისაგან დახსნა.